ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ვალდებულება, ფარდული ყოფილიყო დაცული, ეს იყო ახასიერაც. მკვლელობების განყოფილების უფროსი. როდესაც მერაბიშვილი დაიჭირეს, კახასირაძე თავის თანამშრომლებთან ერთად დაიბარეს გენერალურ ინსპექციაში და მოსთხოვეს მათ პატაკების დაწერა და უთხრეს, რომ თქვენ უნდა წახვიდეთ სამსახურებიდან. ის შემდეგაც კახასირაძემ დაურეკა მის უახლოეს მეგობარს მირზა სუბელიანს და სთხოვა შუამდგომლობა გაეწიათ ამ ადამიანებისთვის, რომ სამსახურიდან არ წასულიყვნენ. თავის მხრივ სუბელიანმა გაუწია შუამდგომლობა ამ ადამიანებს, მას შემდეგ რაც მოხდა ხორავას ქუჩის ტრაგედია, აუკავშირდა კახასირაძეს და თავის მხრივ კახასირაძე, რომელიც ვალდებული იყო, დავალდებული იყო და ვალში იყო სუბელიანთან, უთხრა, რომ მიექცია ყურადღება ფარდულისთვის. ყურადღების მიქცევაში მეგონი ხდებით, რასაც გულისხმობ. და ამის მერე კახასირაძემ გააკეთა ის, რომ მოიქცა გულგრილად, არ მოხდა, ასე ვთქვათ, დაცვა მტკიცებულების და ეს მტკიცებულება არ ყოფილა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულება იყო, ეს არ იყო რაღაც რიგითი ისეთი ირიბი მტკიცებულება, ეს იყო უმნიშვნელოვანი შემთხვევის ადგილი, მკვლელობის ადგილი, სადაც იყო ნაწილაკები, მოხდა მისი დანგრევა, ვესაუბრებოდი მეზობლებს ინტენსიურად, დანგრევის შემდეგ ისე არც არავის, როგორც მე მათგან მიმარდეს, ისინი მივიდნენ პოლიციაში, იკითხეს ფარდულის დანგრევა შეიძლებოდა თუ არ შეიძლებოდა, პოლიცია მათ მისცა უფლება, რომ ფარდული დანგრეულიყო.